ყარელში კი კინოკლუბი გაიხსნა პირველი ფილმის ჩვენებას ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მოადგილე ბადრი ბაგრატიონ გრუზინსკიც დაესწრო დღესვე კინოკლუბის განვითარების მიზნით კულტურის სამინისტროსა და ყვარლის რაიონის მუნიციპალიტეტს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ისმამდე დაგეგმილია კიდე 6 კინოკლუბის ვარსი. ამას გაწვითვა აქ არამარტო გასართობი, არამედ სამეცნიერებით ძირითადი მოთხოვნა მემორანდუმში ჩადებულია ის, რომ უნდა იყოს რუსიანსები და იყოს უფასოდ და მოსავლე ახალგაზრდების ფიზიკება ეს რუსიანსები. ნახეთ ანიმაციური ფილმი, რომელიც ძალიან მოგვეწონა, პროექტი ძალიან მოგვეწონა, იმიტომ რომ ბავშვების დამეგობრებას ხელს უწყობს.